Recomandațiile შესრულების პროცესი გრძელდება. Დღეს პარლამენტში პირველი მოსმენით უყრიან კენჩს სპეციალური საგამოძიებო სამსახურის პერსონალურ მონაცემთა დაცვის და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ კანონებში შესატან ცვლილებებს. Მართველი გუნდის განცხადებით საკანონმდებლო ცვლილებები 9 პუნქტიანი გეგმის ფარგლებში გაცემული დავალებების შესრულებას უკავშირდება. Ხელისუფლების ოპონენტები კი კანონ პროექტებს მხარს არ უჭერენ და ამბობენ, რომ არ არის გათვალისწინებული ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. Premieris mierz ardgeli adamiani premiers ar gamoizieps isad shedegits gvak qos ana biznesmenishum ar da vala rajdens gamoizies sakmeo rajdens ezine kho tulem da qol shemtkhovashi shesavamisat chemi argumenti iqo ro modi parlamentsa avashevinot 90 khmit da kholot parlamentis inashe qos angarshvaldebuli aranaeri premierministri kartuli osramis logika iqo ro ara ak mishnaloba vin tsaradges da vinishnas mtavaria ra garantiebi ikneba misi damoukidebeli mushaobis ro imuniteti ar magali Da, orive, ta drato mațara. Ce mi poziția e horror? Modi, da, mă uit, e blobis garantie, e vicimuță, imunitate, țanțlieri, condes, magram, imodrovulat, are nici nevodes premier ministru, are nici nevodes parlamentis pier. E zarga izier asta și să vă amisat mea, am asumat să arda ucea. Pe un neviano. E zara, lisa anticorupțiul instituția, numele se Europul standard, să acum o crezi. Am et hobolă pe rita horului, absolut. Magram. Halki ro ukidureset garibi aris elita romelis Ivan Shutan etat muajda kveqanas da ukidureset didari gaxta kho is ratkma unda tavis satsinaambego kanos an damoukidebeli institutsias rogor sheknis amto arana pirikit es kanoni aris eurokavshishi gatsrianebis satsinaambego venetsis komisia ambobda da ambobs dghemde rom antikorruptsiuli biuros khelzgoneli unda dainishnos magali chartulobit svadosva partiis sakartvelos parlamentshi tvkat qvelaze magali konsensusit რეალურად ახლა აი უცოდ უარყო ბატონმა ანდრია ოხანაშვილმა. Ამიტომ შესაბამისად ნებისმიერი ის ფასადური ცვლილება, რომელიც განხორციელებული იყო ანტიკორუფციული ბიუროს საკანონმდებლო ბაზაში, რა თქმა უნდა, არ იქნება საკმარისი, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები შესრულდეს. Ის სამი კანონპროექტი, რომელიც 9 რეკომენდაციას ევროპულს უკავშირდება და ვენეციის კომისიის დასკვნები, რომელიც ამას ახება, არ არის ფუნდამენტურად გათვალისწინებული. Მაშინ, როდესაც საპარლამენტო რესპუბლიკა და როდესაც პარლამენტის მხრიდან არჩეული მეტი ლეგიტიმაციის და მეტი სანდოობის მქონე იქნება ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი არა პრემიერის მხრიდან, თუნდაც კონკურსის დანიშნული არგუმენტი აბსოლუტურად არარელევანტური იყო, თუ რატომ არ გაითვალისწინეს ვენეციის კომისიის დასკვნა. Მჯელობა იყო გუშინ კომიტეტმა, შესაბამისი კომიტეტმა გამოიტანა იურიდიულმა თელი და აბა დანახეთ. Არც ერთი არ ესწრებოდა. Ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ის ფსევდო ვითომ რაღაც პატრიოტიზმი თითქოს რომ აინტერესებთ ამა თუ იმ სამსახურის გამართულად მუშაობა არაფერი ყალბია ეს ყველაფერი რაც შეეხება კონკრეტულად ამ თემას დღეს ისიც რომ პირველი მოსმენით არის სესიაზე გამოტანილი და იქნება კენჭის ხრა ჩვენ ვენეციის რეკომენდაციები კომისიის რეკომენდაციები იმ ნაწილში სადაც თვლით რომ მისაღებიაც და გასათვალისწინებელია ყველგან გათვალისწინებული გვაქვს ეს პაკეტი დღეს იქნება წარმოდგენილი პირველი მოსმენით სადაც საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა ჩვენ ხარს დაუჭერს